ფრანგი მუსიკოსი შარლ აზნავური 94 წლის ასაკში გარდაიცვალა. მის შესახებ განცხადება მისმა წარმომადგენელმა გაავრცელა. ლეგენდარულმა შანსონიერმა უკანასკნელი საკონცერტო ტურნე სექტემბერში იაპონიაში დაასრულა და საფრანგეთში საკუთარ სახლში გარდაიცვალა. აზნავურმა სცენაზე 80 წელი გაატარა. მუსიკალური შედევრების გარდა არაერთი კინოსახეც შექმნა. მუსიკოსი 1924 წელს პარიზში სომეხი ემიგრანტების ოჯახში დაიბადა. მისი მშობლები საფრანგეთში 1922 წელს გადასახლდნენ. შარლის დედა თურქეთში მცხოვრები სომეხ ვაჭართა ოჯახიდან იყო. მამა კი საქართველოში დაიბადა.